მინდა შევცვალოთ ჩვენი სასაუბრო თემა და გადავიდე უფრო როგორ ვთქვა, კარგია პოზიტივი, მაგრამ ის რეალობაც რაღაცნაირად ზოგჯერ უნდა მოგხვდეს, რომ ვიცოდეთ რეალურად, რომ არსებობს ცხოვრების კარგი მხარეებიც და არსებობს ცოტა ცუდი ნაწილიც და როდესაც საქმე ეხება ომს და დაპირისპირებას, ძალიან რთულია ხოლმე ყოველთვის. ახლა მინდა ჩვენ ვისაუბროთ იმ ამბავზე, რომელიც ერთი წლის წინ მოხდა. ეს გახლავთ ფაქტი, რომ ამერიკის შეიარაღებული ძალები ავღანეთიდან გავიდნენ, მას შემდეგ როგორც აღმოჩნდა უკვე ერთი წელი გასულა და უკვე ქვეყანას თალიბანები დაეპატრონენ. მეტნაკლებად ცნობები მოდიოდა, რამდენად მძიმე გახდა იქ ყოფნა და იქ ცხოვრება და ჩვენ შეგვიძლია ახლა უკვე მეტი დეტალი ანი გენებაშვილისგან მოვისმინოთ, თუ რა ხდება ახლა იქ. მოგესალმებით. დიახ, თითქმის ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ამერიკის შეიარაღებულმა ძალებმა ავღანეთი დატოვა. დაუსრულებელ ქაოსში გახვეული ქვეყანა წელსაც მსოფლიოს ყველაზე ღარიბი ქვეყნების სიის სათავეში მოექცა. ალბათ ყველას კარგად გვახსოვს ძალიან ძიმე კადრები, როდესაც თალიბების მმართველობაში მოსვლის შემდეგ მოსახლეობის დიდი ნაწილი ქვეყნის დატოვებას ცდილობდა. გამშვე პუნქტზე ფიზიკურად უსწორდებოდნენ ყველას, მათ შორის ქალებს და ბავშვებს. დასაწყისშივე ცხადი გახდა, რომ მათი სასტიკი რეჟიმი იქნებოდა ზუსტად ისეთი, როგორიც რამდენიმე ათეული წლის წინ. ასე შორიდან ჩვენთვის შემაშფოთებელი და ზოგიერთისთვის დაუჯერებელი შეიძლება იყოს მათი ისტორიების მოსმენა, თუმცა ერთი რამ ფაქტია. ამ ერთი წლის განმავლობაში ავღანეთში ფეხმძიმე და მშობიარე ქალების, ასევე შვილი ბავშვების გარდაცვალება მასშტაბური გახდა. რამდენიმე თვის წინ BBC-მ გავრცელა ინფორმაცია, რომ თალიბების მიერ შექმნილ ეგრეთ წოდებულ ნარკოტიკის მომხმარებელთა ციხეში, სადაც ისინი უბრალოდ ერთ შენობაში ყავთ შეყრილი, კანიბალიზმის ფაქტი დაფიქსირდა. მედია და უფლება დამცველები იქ ფაქტობრივად ვერ მუშაობენ. მათ ვინც რისკავს და არსებული კრიზისის შესახებ ინტერნეტში ავრცელებს ინფორმაციას, ცოცხალს ან თავისუფალს დიდხანს არტოვებენ. ქვეყანაში არსებულ გაუსაძლის ვითარებაზე ყვებიან ისინი, ვინც თალიბანის შემდეგ ავღანეთის დატოვება სიცოცხლის რისკის ფასად შეძლო. ასეთ პირობებში ქალების დეჰუმანიზაციის პროცესიც დაიწყო ცხადია, მათ ჩამოერთვათ პრაქტიკულად ყველაფრის უფლება. ეს გახლავთ განათლების, მუშაობის, სახის გამოჩენის, ქუჩაში თანმხლები მამაკაცის გარეშე გადაადგილების უფლება. ავღანელი ქალები ბურქებში გაუჩინარდნენ და პრაქტიკულად კაცების საკუთრებად იქცნენ. ახლა გაჩვენებთ მე ფოტო მასალა, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ ანადგურებენ სარეკლამო ბანერებს ქალების გამოსახულებით. მხატვრებს მხოლოდ მამაკაცის დახატვის უფლება აქვთ, ასეთია მათი წესი. ჩვენ შეგნებულად არ გაჩვენებთ იმ ვიდეო მასალას, თუ როგორ უსწორდებიან ფიზიკურად პირდაპირ ქუჩაში წვრილმანი გადა ცდომის გამო ნებისმიერ მოქალაქეს. ძალიან მოკლედ გიამბობთ ამ რადიკალური ისლამისტების დაჯგუფებაზე, რომელიც 1996 წლიდან 2001 წლამდე ავღანეთს მართავდა. მათი მმართველობა ავღანეთში ამერიკის შეერთებული შტატების შეჭრისთანავე დასრულდა. ტერორისტული ორგანიზაცია ალ-ქაიდასა და ბილადენის მფარველობაში დადანაშაულებული თალიბები დამარცხდნენ და პაკისტანის საზღვრებთან გადასახლება მოუწიათ, საიდანაც ისინი მთავრობას 18 წლის მანძილზე ებრძოდნენ. გასული წლის აგვისტოში ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ თალიბანმა ჩამოაყალიბა მხოლოდ კაცებისგან შემდგარი მთავრობა, რომლის ხელმძღვანელი ვეტერანი რადიკალები აცხადებენ, რომ ეტაპობრივად დაუბრუნდებიან შარიათის მკაცრ კანონებს, რომლებიც არეგულირებს ადამიანის ურთიერთობას ურთიერთობის ყველა მხარეს, მათ შორის ურთიერთობას ოჯახთან და ღმერთთან. შარიათი შეადგენს იმას, რასაც მუსლიმურ სამართალს უწოდებენ და ის ასე გამოიყურება. მაი მაგალითად, მის თანახმად, საოჯახო ურთიერთობებში მამაკაცს უფლება აქვს ფიზიკურად გაუსწორდეს მეუღლეს დაუმორჩილებლობისთვის. ასევე, მას შეუძლია ცალმხრივად გაშორდეს ცოლს, როცა ქალს ჭირდება ქმრის თანხმობა ამისთვის. თითის ან კიდურის მოჭრით ისჯება ნებისმიერი ქურდობა. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, დოგმების დამრღვევთ დღესაც ძალიან ხშირად სჯიან არამხოლოდ საჯაროდ ცემით, არამედ სიკვდილითაც სჯიან მათ. ბევრი ასეთი ცივილური სამყაროსთვის ჯერაც ამოუხსნელი წესი არსებობს ავღანეთში, მათ დახურეს სპორტული დარბაზები და გოგონებს სკოლაში უამრავი შეზღუდვა დაუწესეს. ქუჩაში გამოსვლა კი ჰიჯაბის გარეშე ცხადია აკრძალულია. თუმცა ადგილობრივი მედია ირწმუნება, რომ თალიბანი იმასთან შედარებით, რაც
20 წლის წინ იყო შეცვლილია. მაშინ ისინი ქალებს და გოგონებს განათლების მიღებას უპირობოდ უკრძალავდნენ. წლების განმავლობაში სკოლაში სიარულს ასობით გოგონა და მასწავლებელი შეეწირა. თალიბებისგან დაკომპლექტებულმა ავღანეთის მთავრობამ ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა შეზღუდვების ახალი სიაბ, რომლის მიხედვითაც ქალებს შეუძლიათ დასასვენებელ და გასართობ ადგილებში სიარული კვირას ორშაბათს და სამშაბათს, ხოლო მამაკაცებისთვის განკუთვნილია კვირის სხვა დღეები. განკარგულება მათ ავალდებულებს, რომ თავი შეიკავონ უცნობებთან ურთიერთობისგან. გარდა ამისა, სააგენტო როიტერსის თანახმად 26 მარტს წერილი გაეგზავნათ ავიაკომპანიებს, სადაც კითხულობთ, რომ ამიერიდან ქალებს აიკრძალებათ ნათესავი მამაკაცების გარეშე შიდა და საერთაშორისო რეისებით სარგებლობა. კეთილშობილების, ხელშეწყობის და მანკერების პრევენციის სამინისტროს მიერ გავრცელებული დოკუმენტი მანქანების მძღოლებს ავალებს, რომ არ მოუსმინონ მუსიკას და არ ჩაისვან ქალი მგზავრები, რომლებიც ჰიჯაბის გარეშე იქნებიან. უმძიმეს ყოფას კიდევ უფრო ართულებს ხოლმე ზამთარი. ასობით 1000 ადამიანი შიმშილობს, ქალები მოწყალების სათხოვნელად ქუჩებში დადიან. ოჯახები პატარა გოგონებს თალიბანის შედარებით შეძლებულ წევრებზე რამდენიმე დღის სამყოფი საკვების ფულად ყიდიან. ასობით 1000 ადამიანი ყოველგვარი შემოსავლის გარეშეა დარჩენილი და ამბობენ, რომ ადამიანები, განსაკუთრებით მცირეწლოვანი ბავშვების პატრონი ოჯახები, შიმშილითაც იხოცებიან. ასეთია ეს ძიმე რეალობა ავღანეთში დღეის მონაცემებით. აი, მართლა რთულია უსმენ აი ესეთ ფაქტებს და წარმოუდგენელია ხო ამ საუკუნეში, რომ ესეთი ტიპის ძალადობა ხდება, მოკლედ არ ვიცი.